Мертва მშვიდობა მოგცეთ, დაგლოცოთ და გაგახაროთ უფალმა. Мертва დაგლოცოთ, სიკეთე მოგცეთ უფალმა. ჩვენ რა თქმა უნდა ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემათაც იქ დღეს კითხვა-პასუხის გვექნება, კითხვის პასუხებს გავცემთ. Თუ ვინმეს გაქვთ შეკითხები, ჩვენი თხოვნა არის რომ გამოგიგზავნეთ, მოგწერეთ. შეძლებზე გვარად შევეცდებით უპასუხოთ. პირველი კითხვა შემდეგნაირად ძღერს, აი რა განსხვავება ანტირუსულ პოზიციასა და პატრიოტიზმს შორის? აი ამას მე მეკითხებიან. მერცხა მშვიდობა მოგცეთ, აი ეროვნულ მოძრობა როცა დაიწყო ჩემო კარგებო, მაშინ იერი ეროვნულ მოძრობის წევრები მიზანი იყო საბჭოთა კავშირის შემოგვიგებლობა და გამოსვლა. და გარკვეულწილად რა თქმა უნდა ეს იყო აი რუსეთის იმპერიისგან, წითელი იმპერიისგან გამოსვლა. შემდგომ უკვე გარკვეულ დროის შემდგომ რაც მოხდა მოვლენები ვიცით, საბჭოთა კავშირი დაიშალა, ჩვენ დამოუკიდებლობა გამოვაცხადეთ და გარკვეული ნაწილი საზოგადოებისა რუსეთის მიმართ უარყოფითი კონტექსტი დარჩათ. აი როგორც იტყვიან ხოლმე დაჩარჩა რუსების მიმართ უარყოფითი განცდა. ეროვნული მოძრობაში ყოფი ადამიანები ბევრნი არიან ჩვენს ირგვლივ, ნუ არც ისე ბევრი, მაგრამ არიან, რომლებიც ანტირუსული პოზიციები გააჩნიათ. და არის თუ არა ეს პატრიოტიზმთან ახლოს? დროთა განმავლობაში, როდესაც ვითარებები იცვლება, მეგობრებო, თუ კი ჩვენ ამ რეჟიმში დარჩებით, მაშინ ჩვენ უნდა ვიყოთ ანტითურქული ერი, იმიტომ რომ უფრო მეტი ბოლოდება, რაც რუსებმა გავიკეთეს, თურქებმა უფრო მეტი გავიკეთეს. ასევე ანტიირანული ერი უნდა ვიყოთ. ანტირომაელები, ანტიბიზანტიელები და ყველა ჩვენს ყოფი ერები უნდა გძულდეს, მათ მიმართ უნდა ვიყოთ უარყოფით განწყობილები. რა თქმა უნდა, ეს არის მიუღებელი, რომელიმე ერისადმი უარყოფითი დამოკიდებულება არის მიუღებელი ქრისტიანული თვალსაზრისითაც და თანამედროვე ფრაზებით მოვისვლელიოთ, ეს არის რასიზმი და ეს არის ფაშიზმი, როდესაც ერის მიმართ გაქვს უარყოფითი დამოკიდებულება. რატომ არის ჩვენში ანტირუსული ისტერიკა ასეთი ფორმით და რატომ ხდება ამ ფრაზის, ანუ ანტირუსული ისტერიკის გაიგივება პატრიოტიზმთან? როდესაც საბჭოთა კავშირი დაიშალა, ჩვენ დამოუკიდებლობა მოიპოვეთ, მეგობრებო, ამით ისარგებლა ბუნებრივია ამერიკის შეერთებული შტატებმა და ერთპიროვნული ჰეგემონი გახდა მთელ მსოფლიოში. შესაბამისად, მისი ინტერესი არის, ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესი არის, რომ რუსეთი არ გაძლიერდეს, მისი კონკურენტი სახელმწიფოა რუსეთი და ამისათვის ის ფულს ხარჯავს ამერიკის შეერთებული შტატები, რომ რუსეთის ირგვლივ დააფინანსოს საკუთარი აგენტურა და ამ აგენტურას ბეშობით მოახდინოს ერში ანტირუსული ისტერიკა. ვიღაც ამას ვერ ხედავს, ვიღაც ამას ხედავს და ეს უკვე არ შედის ამერიკის ინტერესებში. შედის თუ არა ეს ქართული ერის ინტერესებში და ქართული სახელმწიფოსა და ჩვენი სამშობლოს ინტერესებში? რა თქმა უნდა, არავითარ შემთხვევაში. რატო? იმიტომ რომ თუ კი შენ მტერი გეზიზღება, მან უკვე შენ დაგამარცხა. ეს უნდა ვიცოდე ჩვენ, მეგობრებო. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ზიზღი, არ შეიძლება ზიზღი გაკეთებული საქმე კეთილი არასოდეს არ არის ბოლოში. და პატრიოტიზმი კი რას ნიშნავს? პატრიოტიზმი ნიშნავს არა რომელიმე ერის სიძულვის, თუნდაც ისე იყოს დამპყრობელი, არამედ შენი ქვეყნის ინტერესებით მოფიქრალსა და შენი ქვეყნის ინტერესებით შრომებს. ეს არის პატრიოტიზმი, როცა შენი ქვეყნის ინტერესებით მოქმედებ. აი ამ შემთხვევაში ჩვენ ახლა ვიმყოფებით რა რეალობაში, მეგობრებო? საქართველო იბრძვის ლიბერალური იდეოლოგიის წინააღმდეგ და საქართველო დღეს არის რეჟიმში ანტიდასალური თავისუფლებისთვის ბრძოლა ხდება დღეს. თუ კი 30 უფროსურად 35 წლის წინ ანტისაბჭოთა მოძრობა იყო საქართველოში, დღეს არის ანტიდასალური მოძრაობა. და დღესაც დამოუკიდებლობისთვის ვიბრძვით, ჩვენ შემოვიფასებო იმ პლანს, ვინც ფინანსურად არის ჭიპლარითან შეერთებული დასავლეთზე, მათ ამის გაგონებას არ უნდა. სინამდვილეში ჩვენ ვიბრძვით საქართველოს დამოუკიდებლობისთვის. თუნდაც ის ფაქტი, რომ დამოუკიდებლობის ნიშანი ერთი არის, რომ ერთადერთი დროშა უნდა ფრიალებდეს ადმინისტრაციული შენობების თავზე, ხო? კიდე არის ერთი დროშა, ჩემთვის მაგალითად სიმიზურის ტრიაპკა. იმა დროშა იმ ტრიაპკას ასე დავარგე, არა დროშა ის არ არის და გამგობის თავზია. ჩვენ ვიბრძვით, მაგრამ ნახეთ, თუ კი რომელიმე ჩვენი ფლანგის წარმომადგენელში გაჩნდება ამერიკელის მიმართ ზიზღი, ან ამერიკის სახელმწიფოსადმი ზიზღი, საფრანგეთის მიმართ ზიზღი, გერმანიის მიმართ ზიზღი, ეს არ არის
ჩვენი ეროვნული გამარჯვება არ იქნება. ეს იქნება ჩვენი დამარცხება. ჩვენი მამოძრავებელი უნდა იყოს, კიდევ ვიმეორებ, პატრიოტული სულისკვეთება, რაც ეფუძნება შენი სახელმწიფოს ინტერესებით მოქმედებას და ფიქს. ხოლო რომელიმე ერის სიძულვილი, ეს რუსი იქნება, ამერიკელი იქნება, ფრანგი, იტალიელი თუ გერმანელი, ეს არის ქრისტიანულ თვალსაზრისით ძიმეცოდვა და შეიძლება თქვის, ეს არის ბოროტება. შეძლებს დაგვარად შევეცადე რომ მეპასუხა, როგორ გამომივიდა სპენელმა შეაფასოს. შემდეგი კითხვა არის ჩვენთან შემოსული ასეთი ტიპის: რატომ არის ეკლესიაში ხატები და რატომ უნდა კონდეს მათთან ასეთი თაყვანისცემა, როდესაც ვიცით რომ ეს ხედა საღებავია. ეს კითხვა ზოგადად ისეთ ადამიანებს აინტერესებს, ვინც შორს არიან ეკლესიისგან, შორს არიან მართლმადიდებლობისაგან. შეიძლება პირდაპირ თქვათ, რომ ეს კითხვა გარკვეულად რომელიღაცა სექტანტის მიერ არის გამოგზავნილი, მაგრამ ჩვენ შევეცდებით ამაზე პასუხი გავცეთ, იმიტომ რომ არ არის, ესე ვთქვა, ჩვენი მხრიდან რაიმე სიძულვილის გამოვლენა ნებისმიერი სხვა ადამიანების მიმართ. ჩვენ გვინდა, რომ ყველა მოექცეს მართალ საცხოვრებაზე, სწორად გაიგონის ჩვენ, რაც გვაქვს ეკლესიაში სწავლება, და აი ამ სწავლების მიხედვით თვითონ განსაზღვრონ, ჭეშმარიტება არის ეს თუ არა. პირველი, რაც უნდა დავიწყოთ, ეს არის ის, რომ ხატი არ წარმოადგენს მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა გამოსახულებას. ეს არის წმინდანის წარმოდგენილი სახე, საღვთისმეტყველო კუთხით განიხილება ხატი როგორც სარკმელი ზეციურ სამყაროში, რომლის საშუალებითაც ადამიანები იმ წმინდანებს უკავშირდებიან, იმ წმინდანების მიმართ აქვთ გარკვეული თხოვნა, ვედრება, რომ ისინი ყვნენ მეოხნი, შემწენი და არა ამ ხატის და უშუალოდ ხესა და საღებავთა. ჩვენ პირველ რიგში ვხედავთ ხატებში იმ წმინდანების სახეს, იმ წმინდანების სასოებას, რაც მათ გააჩნიათ, და ჩვენი დამოკიდებულება და თაყვანისცემა მომდინარეობს იქიდან, რომ ჩვენ ვცდილობთ არა იმას, რომ მივიდეთ ხატთან და მისი თვალიერება დავიწყოთ, როგორი საღებავით არის შეღებილი, ან როგორი, ესე ვთქვათ, ხეზია დაწერილი, ან როგორი ჩარჩო აქვს და ასე შემდეგ. არამედ მივდივართ წმინდანთან. აი, ჩვენ უნდა გავიხსენოთ აუცილებლად აქ ის სახარებიდან ის ადგილი, როგორ შევიდა მებაჟე ტაძარში მერთან, თამდავლობით, მორიდებით, ღვთის შიშით და რა თქმა უნდა ღვთის სიყვარულით. აი, როდესაც ხატებთან ჩვენ მივდივართ, ეს გრძნობები უნდა გვეუფლებოდეს, იმიტომ რომ ის წმინდანები, რომლებიც ხატზე არიან გამოსახულების, ქრისტე იქნება, ღვთისმშობელი იქნება, წმინდა გიორგი იქნება, წმინდა ნინო იქნება, მნიშვნელობა არ აქვს. ყველასთან ჩვენთან უნდა მივიდეთ იმ განწყობილებით, იმ დამოკიდებულებით, რომ ისინი მოგვისმენენ აუცილებლად, იმიტომ რომ თუ ჩვენ გჯერად აქვს წამს ის, რომ მერტი არსებობს, აუცილებლად უნდა წამდეს ის, რომ არსებობს ღვთიური სამყარო, სასუფეველი. და თუ ამ სასუფეველში ჩვენ ამპარტავნებით მივალთ და შევეცდებით რაიმე განსაკუთრებული დამოკიდებულება, ესე ზიზღიანი შეიძლება ითქვას რაღაცა მომენტში და რაღაცა იდეოლოგიიდან გამომდინარე დაუწყოთ ხატსაც ეყურება, რა თქმა უნდა, იქ არაფერი შესმენელი არ იქნება. და თუ კი ჩვენ მივალთ ხატთან, როგორც იმ წმინდანთან, რომლისაც წამს და რომლის იმედიც გვაქვს იმისა, რომ ის აუცილებლად ჩვენს თხოვნავედრებას შეისმენს, რა თქმა უნდა, იქ სხვა დამოკიდებულება, სხვა განწყობილება გვექნება. ჩვენ უნდა ვთქვათ ერთი განსაკუთრებული მომენტიც, რომ თუ კი ეკლესიაში არ იქნება ხატები, თუ კი ეკლესიაში არ იქნება ხატების თაყვანისცემა, ჩვენ მივალთ ხატ ბრძოლობამდე. და ხატ ბრძოლობა არის ერთ-ერთი დიდი ერესი, რომელიც იყო და დაგმობილ იქნა წმინდა მამების მიერ მსოფლიო კრებაზე. და ჩვენ ვიცით მართლმადიდებლობის ზეიმი, რომელიც ტარდება მარხვის პირობირაში, პირობირას, სწორედ ამას, ამ საკითხთან არის დაკავშირებული. და სწორედ ხაზი გასმული აქვს, რომ მართლმადიდებლობის ზეიმი
გამოიხატება იმაში, რომ ჩვენ კონტაქტი, ჩვენ ურთიერთობა გვაქვს ყველა იმ წმინდანთან, რომელიც ეკლესიის მიერ არის აღიარებული. შემდეგი შეკითხვა ასეთია, რატომ გამოხატავენ მასწავლებლები პროდასავლელობას აგრესიულობით? ძალიან საინტერესო შეკითხვა არის და შეიძლება ითქვას ამ თემასთან საჯაროდ ჯერ არ მისაუბრია პირადად მე. ამ შეკითხვას უპასუხო ცოტა ბოლო 20 წლიანი ისტორიული რაკურსი უნდა გავაკეთო, მოკლედ, რა თქმა უნდა, ძალიან მოკლედ. როდესაც საქართველოს დამოუკიდებლობა მოიპოვა, საქართველო აღმოჩნდა მოკლე ხანში დასავლეთის, ანუ ამერიკის გავლენის ქვეშ. დასავლეთის მიდგომა, ამერიკის შეერთებული შტატების მიდგომა და ბრიტანეთის ასევე მიდგომა არის, რომ ყავთ მათ დაპყრობილ ქვეყნებში საკუთარი ეგრეთ წოდებული ბჭყალებში წარმომადგენლობა, რომლებსაც აფინანსებენ და რომლებსაც უქმნიან სასათბურე პირობებს. და რა შეხო შემასწავლებლები მივალიქამ. მაჰათმა განდი, რომელიც არის ეროვნული ინდოეთის ეროვნული განმათავისუფლებელი ლიდერი, ასეთი ფრაზა, ცნობილი ფრაზაა, რომ მტერზე უარესი მტრის მიერ გამოზრდილი ინტელიგენცია არის. და მტრის, ჯერ მტერმა მოახდინა ჩვენი ქვეყნის დამშევა გადატრიალების შემდგომ, აღარც დენი, აღარც ხალი, აღარც გაზი, გავიხსენოთ ეს 90-იან წლები, შემდგომ შემოუშვა თანდათან ეგრეთ წოდებული არასამთავრობოები. და სხვათა შორის თუ გავისრენ, სანამ არასამთავრობოები შემოვიდოდა, მანამდე შემოვიდნენ სექტები. ეს ყველა პროცესი მართული იყო, მეგობრებო, მართული დასავლეთით. შემოვიდნენ სექტები, რომელიც შეიძლება რელიგიური თვალსაზრისით ჯერ კიდევ გაუცნობიერებელი ერი დაშლილიყო, საბჭოთა კავშირიდან, ანუ ათეისტური სახელმწიფოდან გამოსული ერი დაშლილიყო, შემდგომ დამშეული ერს აჩენენ არასამთავრობოებს, აფინანსებენ მათ. და რა ხდება ამ დროს? არასამთავრობოებში მიეძალება ადამიანი, რომ გამოყვებოს საკუთარ თავის და გამოყვებოს ოჯახებს. და ამ დროს კიდე მოქმედებაში მოდის ფონდები, მეგობრებო, ეს დამპყრობლის ინტერესებში შედის, იყენებს ჩვენს მძიმე მდგომარეობას. ფონდები რაზე? თუ კი შენ რაღაცას პროექტს შექმნიდი, ფონდები გთავაზობდა, თუ პროექტს შექმნიდი, გრანტებს გაძლებდნენ. გრანტი რა? გრანტია საჩუქარი, გრანტი და არ ბრუნდება უკან. გრანტებს გაძლებდნენ და თან ამ დროს კეთილი ბიძიების როლში გამოდიოდნენ და დამშეული ქვეყანას და განსაკუთრებით ამას აქცენტი გაკეთებული ინტელიგენციაზე, მეგობრებო, ეს ერთი ხელწერაა დასავლეთს. მაჰათმა განდი შემთხვევით კი არ უთქვამს ეს სიტყვები, მეგობრებო, ჩემოძებასებო. ერთი ხელწერაა ანგლოსაქსების ეს ხელწერა არის, ასე მართავენ კოლონიებს. და რა ხდება? შემდგომ რა ხდება? აი ფონდებს თუ კი შენ პროექტებს შეთავაზებ, ჩუქდიან გრანტებს. მაგრამ შეხედე, ეს გრანტები თავის მხრივ კეთილშობილია, ვიღაცა იტყვის, რომ აი ესეთი პროექტები მოვიგეთ, კარგი საქმეები გააკეთა, მოვიშუნთქეთ. გეთანხმებით აბსოლუტურად, გეთანხმებით. მაგრამ როდესაც გრანტებს ხელს აწერ, იქ ერთ მუხლად ან ორ მუხლად ხაზგასმულია ყოველ შემთხვევაში, თუ ყველა გრანტის მიღების პირობები არ იყოს, შეიძლება, მაგრამ 80% მეტი ხაზგასმულია, რომ შენ უნდა გაწიო ლგბტ პროპაგანდა, ან ისეთი ქმედება უნდა გადახორციელო, რომელიც ეწინააღმდეგება შენს ეროვნულ თვითმყოფა, ეროვნულ გენეტიკას, ეწინააღმდეგება შენს სარწმუნოებას. ნახეთ, აგ ეს გრანტია, ეს ერთი მუხლი რას გააკეთებს, რა შემისვის ადამიანი აწერს ხელს. აწერს ხელს ადამიანი და ჩვენ ერთხელ მოიგო გრანტი, მეორედ მოიგო გრანტი და ყოველთვის აღარც კი აკვირდება პედაგოგი, რომ ის ხელს აწერს ლგბტ პროპაგანდის გავრცელებას. პიტა პერმიშულობით კი არა, დარგეს სახალხო ლესბოსელობა, მართლობა კარგია. უბრალოდ ეს ნორმა და უფრო მეტი შენ თანდათან ისეთი პროექტებით შემოდის, რომ ამის პროპაგანდირება ხდება. ესე იგი, ჩვენ ღებულობთ ინტელიგენციაში საკმაოდ დიდი რაოდენობის ფენას, მასწავლებლებს, პროფესორ მასწავლებლებს, რომლებსაც ხელი აქვთ მოწერილი მომავალი თაობის გარკვევა გათახსირებაზე. ეს მე პირდაპირ ბრალდებ მათ, ესე არ არის. უბრალოდ ეს პროცესი მოახდინა მტერმა, ნელა-ნელა ჩაითრია ჩვენი ინტელიგენცია, ჩაითრია და ბოლოს დაიჭირა. ახლა რა ხდება? რატომ გამოხატავენ პროდასავლელობას აგრესიულობით? პროდასავლელები იმიტომ არიან, რომ ათეული წლები იქიდან იკვებება ადამიანი.
ცუდი გაგებით არ ვამბობ, უბრალოდ ფაქტების, აი ისტორიულ ფაქტების, ბოლო 10 წლების ისტორიულ ფაქტების კონსტატირებას ვახდენ. ვინმეს კი არ ვლანძღავ. პროდასავლელი ხდება, ანუ იქიდან იყובება და მასშტაბლებების რიტორიკას თუ მიაქცევთ ყურადღებას, მეგობრებო, ზუსტად ამ ფრაზებს გეუბნებიან ხოლმე პროდასავლელი მასშტაბლებები, რომ აი ამდენი რამე გაკეთდა, დასავლეთ ამდენი დაგვაფინანსა, სინამდვილეში მეგობრებო, როგორც კი გაჩნდა და დაფიქსირდა, როდის გახდა პედაგოგები აგრესიულები პროდასავლელობის კუთხით, როდის გახდა, როგორც კი საქართველოში დაფიქსირდა ეროვნული კონსერვატული პოლიტიკური ცენტრი მიაქციეთ ყურადღება მას პედაგოგების ყველაზე არ მომბო, რა თქმა უნდა, ჩემი პატივისცემა პედაგოგებს, ჩემი ღრმა პატივისცემა და როგორც კი გაჩნდა ეროვნული კონსერვატული პოლიტიკური ცენტრი მათ იგრძნეს, მეგობრებო, ეს რითი დამთავრდება. ამიტომ სწორედ პედაგოგები, სწორედ ეს ნაწილი პედაგოგებისა, ყველა კი არა, რა თქმა უნდა, კიდე ვიმეორებ, გამოხატავენ აგრესიას ყველაფერი იმის მიმართ, რაც არის ქართული, ყველაფერი იმის მიმართ, რაც არის ჩვენი ქართული ისტორია და ყველაფერი იმის მიმართ, რაც არის ჩვენი ზნეობა და სარწმუნოება. რატომ? იმიტომ რომ როგორც კი ადამიანს ჩაითრევ ცოდვაში, ეშმაკის ხაფანგი ეს არის. მე ეს ადამიანი თვითონ ხდება შენი ერთგული მსახური, ეშმაკის გულისხმობ, ეშმაკის ამ შემთხვევაში მსახური, რადგან მან იცის რომ ცოდვაში უკვე ჩართულია და იმ ცოდვიდან გონია რომ ვეღარ გამოვა. ამიტომ ეს არის, ამიტომ ჩვენ თუ კი გვინდა მდგომარეობიდან გამოვიდეთ, რა თქმა უნდა, ეროვნული ქრისტიანული სულისკვეთების ზალა უნდა დაფიქსირდეს პარლამენტში და ამ პედაგოგებს თუ კი რა თქმა უნდა მათ არ აქვთ დანაშაული ჩადერილი კაცობრიობის წინაშე და ბავშვების წინაშე, რა თქმა უნდა პრობლემა არ არის, შენდობა შეიძლება იქნეს მათ, მაგრამ თუ მათ საკუთარი მოღვაწეობის გამო, ახლა ჩემი აზრი არის, ჩემი დამოკიდებულება, საკუთარი მოღვაწეობით მონაწილეობა აქვს მიღებული მომავალთაობის გარყვნა გათავისებაში და ამაში ფული აქვს დაღებული, რა თქმა უნდა ეს არ შეიძლება დარჩეს რეაგირების გარეშე. რეაგირებაში გულისხმობ არა თქვა სიცხესავარცხლის პასუხისმგებლობას არავითარ შემთხვევაში, მერთმა დამეფაროს ეს სურვილები კონდეს, მაგრამ ასეთი პედაგოგები, ეს იქნება უნივერსიტეტები თუ სკოლები, უნდა დატოვონ განათლების კერები, ასეთმა ადამიანებმა უნდა დატოვონ ჩემი ღმართმერი. ასე რომ მასშტაბლებლები, რომლებიც პროდასავლელობენ აგრესიულად, მათი უმეტესი ნაწილი შეერთებულია დასავლეთის ყვების წყაროს მეგობრებო. მამას ფირიდონ, აი მე ხა ისე დაემთხა რომ ჩემი მეორე კითხვა გარკვეულად თქვენი თემის გაგრძელება არის. კითხვა ჟღერ შემდეგნაირად. პირადად თქვენი წარმოდგენით როგორი უნდა იყოს განათლების სისტემა საქართველოში? ну амис ам კითხვაზე ესე ცალსახა და მარტივად პასუხის გაცემა ძნელია, მაგრამ შეიძლება ჩვენ გარკვეული კონცეფცია თქვათ. პირველი რაც უნდა იყოს თავისთავად ცხადია, განათლების სისტემა უნდა იყოს აწყობილი ეროვნულ კონსერვატიულ იდეოლოგიაზე. იდეოლოგია ხშირად განსაზღვრავს ყველა იმ მდგომარეობას, რაც უნდა მოყვებოდეს თითოეულ ნაბიჯს. და სისტემა, განათლების სისტემაში დღეს სამწუხაროდ 30 წლიანი რეფორმების შედეგად უკვე დამკვიდრებული არის ლიბერალური იდეოლოგია, რომელიც რკვნის, შეიძლება ითქვას ასე ვთქვათ, ახალგაზრდობას, რომელიც აცლის თავის ქვეყნის სიყვარულს, იდენტობას, აცლის პატრიოტულ სულისკვეთებას და ეს ადამიანები ხდებიან გლობალისტები, ანუ გლობალური ადამიანები, რომელთათვისაც მნიშვნელობა აღარ აქვს აი თავისი ქვეყნის არსებობას და არც ენას, არც მამულს, არც საწმუნებას. და ჩვენ ხედავთ ამის შედეგებს, აი ამას წინათ გამოსვლები, როცა იყვნენ ახალგაზრდები, რომ გამოდიოდნენ, ჩვენ ვაკვირდებოდით ხო მათ სიტყვა პასუხს, მათ მოქმედებას. ჩვენ ისინი ყველანი გვიყვარს, არავინ არ ჩათვალოს, რომ ჩვენ ისინი გძულს, იმიტომ რომ ისინი ჩვენი სულიერი შვილები არიან და მათ, რა თქმა უნდა, დაუმახინჯეს თავისი აზროვნება, როგორი უნდა იყოს თავისი იდეოლოგიური მიმართულება და აქედან გამომდინარე აი ესეთი შედეგები მივიღეთ. რას ხედავთ ხო? საქართველოს ისტორია საერთოდ არ იციან.
როცა შეეკითხები, არაფერი არ იციან ამის შესახებ. ასევე არ იციან თუ რას ნიშნავს პატრიოტიზმი, რაზეც წელად მამა სპირიდონი საუბრობდა. ასევე არ იციან რა არის ქვეყნის სიყვარული, რა უნდა გააკეთო ამ ქვეყნის სიყვარულის გამო, როგორ მოიქცე, როგორი სპეციალისტი უნდა გახდე, რომ შენ ქვეყანას გამოადგე. და ძალიან ზედაპირულად მიღებული ცოდნით და იმით, რომ ჩვენ თავისუფლები გვართ და ყველაფერი თავისუფალი უნდა იყოს ჩვენთვის, ყველაფერი რაც მოგვინდება, როგორც მოგვინდება, სადაც მოგვინდება, ისე გავაკეთოთ, ამის შედეგები ჩვენ დავინახეთ, ხო? ძალიან სამწუხარო შედეგია. ამიტომ განათლების სისტემას აუცილებლად ჭირდება მართლაც ეროვნული პატრიოტული რეფორმები. და სჭირდება ამას აუცილებლად დაყენება იმ გზაზე, რომ ქვეყანა სამშობლოს უნდა ემსახურებოდეს ეს სისტემა და არა გარეძალებს. და როცა ჩვენ მოახერხებთ ამის გაკეთებას და როცა მოხერხდება ამის გაკეთება, დარწმუნებული იყავით, რომ ქვეყანა შეიცვლება, აბსოლუტურად შეიცვლება უკეთესობისაკენ, როგორც ეკონომიური თვალსაზრისით, ისევე პოლიტიკური თვალსაზრისით, სუვერენიტეტის თვალსაზრისით. იმიტომ ის თაობა, რომელიც ახლა მოდის, ხვალზე ისინი გახდებიან ქვეყნის პატრონები. და ამიტომ საჭირო არის აუცილებლად სასწრაფოდ მოქმედება განათლების სისტემაში. მე ეჭვი მეპარება, რომ ეს უახლოეს პერიოდში მოხდეს და აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ სწორედ ის ცვლილებები, რომელიც არჩევნებმა უნდა მოიტანოს, მოგცემ საფუძველს იმისა, რომ რაღაცა ძვრები, რაღაცა დავიწყოთ განათლების სისტემის გამოსასწორებლად. შემდეგი კითხვა, ასეთ ჟღერს, პირადად მე მეხება ეს კითხვა, ყოველი გამოსვლას ამთავრებთ: ჩვენი გამარჯობა გარდავალიაო, რატო ხარ დარწმუნებული, რადგან პროდასალელებს გააჩნიათ ფული, ძალაუფლებას და ძალაცო? აბსოლუტურად ლოგიკური კითხვაა და ამ კითხვაზე ვიწრო წრეში მქონია ხოლმე საუბარი, რა თქმა უნდა, უშუალოდ დავუსვამთ კითხვა და მისაუბრე ამეცნიერ, ამიტომ შევეცდები ახლა საჯაროდ თქვა, თუ რატო ვარ დარწმუნებული გამარჯვებაში. საქმე იმაში შემოვიფასებო, რომ იმისთვის, რომ გაიმარჯვო, ამას პირობითად, ასე რომ ვთქვათ, ამას ჭირდება ორი აუცილებელი პირობა, ერთმა რომ გაიმარჯვოს. პირველი, ერთში უნდა იყოს განწყობა გარკვეულ ნაწილში რაღაც პოზიციისადმი ერთნაირი, ასე თუ ისე ერთნაირი. და მეორე დაუცილებელი პირობა, საზოგადოების ამ ნაწილს, რომელსაც რაღაც პოზიცია გააჩნიათ, უნდა ყავდეთ დამაორგანიზებელი ზალა, ან პიროვნება, ან პიროვნებათა ჯგუფი, ანუ ხელმძღვანელი, რომელიც ამ ხალხს დააორგანიზებს და ამ ხალხის ენერგიას მოაქცევს, აკუმულირებას მოახდენს რომელიმე პოლიტიკურ ზალაში. ცხოვრებასი არის სახელმწიფო, ცხოვრებასი არის. ჩვენს ერში უკვე ათეული წლები არის მიზანმიმართულად მიმდინარეობს ტვინების გამორეცხვა. ებრძვიან ყველაფერ ქართულს, სოფელს ებრძვიან, მიაქციათ ყურადღებას სოფელი, თუ სადმე გადაღებულა ფილმი, კლიპი, შოუ დადგმულა პოლიტიკურია თუ ასე შემდგომ, თუ სადმე სიტყვა სოფელი ფიქსირდება, ყველგან უნდა იყოს ის უარყოფით კონტექსტში. მიაქციათ ყურადღებას. ებრძვიან სოფელს, ებრძვიან ქართულ იდენტობას, ქართველი ვაჟკაცს კლიპებს გადაიღებენ, დაცინიან ქართველს ყველაფერს. და ეს ხდება მიზანმიმართულად, მაგრამ მიუხედავად ამისა, საქართველოში, ქართველებში, კერძოდ, ძალიან ბევრი არის სეგმენტი, რომლებიც ვერა და ვერ გადააჯიშეს. გადააჯიშეს რას გულისხმობ? ვერ დააწყებინეს მათ პროდასალუბრად აზროვნება. ანუ დამპყრობლის ენაზე, დამპყრობლის მეტყველებით ვერ ალაპარაკეს და დამპყრობლის ტვინით ვერ აზროვნეს. ტელევიზიაც ამას აკეთებს მიუხედავად, მაგრამ ვერადაბერ გააკეთეს. ამ სეგმენტს გამოუჩნდა დამოორგანიზებელი ზალა, მეგობრებო, კონსერვატული ზალა, და ამ სეგმენტმა უკვე შედეგები დადო წინააღმდეგობის მიუხედავად. ჯერ პირველი 5 ივლისი მოიყო გარდატეხა ჩვენი ერის ისტორიაში, ღირსების კუთხიდან 5 ივლისის მერე დაიწყო ხელისუფლება სხვათა შორის კონსერვატორობაზე ლაპარაკი. და 8 ივლისი ეს იყო დღე, როდესაც სამსართულიანი სახლის ზომის ეშმაკის კერპი იქნა წაქცეული. და ამ კერპის წაქცევის შემდგომ უკვე ხელისუფლების რიტორიკაში საუბარში გაჩნდა სიტყვა ღირსება.
ნუ სადაც ისევ იქ შედიან, მოგონ გირსებით. და ანუ ღირსებაზე საუბრობენ, ქრისტიანობაზე საუბრობენ. უკვე იდეა გაჩნდა, რომ აგერ კანონზღებულობენ ლგბტ პროპაგანდისას, უფრო მკაცრი შეიძლება იყოს, მაგრამ როგებულობენ მადლობა ღმერთს ამისთვის და კარგია რომ ასაკეთებენ. პროცესი დაწყებულია. სახელმწიფოში ჩვენს ქვეყანაში არსებობს ორი იდეოლოგიური ძალა. ერთი ძალა ეს არის ეროვნული კონსერვატორი იდეოლოგიის ძალა და მის ირგვლივ გაერთიანებული საზოგადოების გარკვეული ნაწილი და მეორე დასავლეთიდან მართული პროდასავლური ძალა. მეტი იდეოლოგიზებული ძალა საქართველოში არ არსებობს. ხელისუფლებას ვერ გაურკვევია იქით იყოს აქეთ იყოს. ამიტომ ხან იქითა ხან აქეთ არის. და ხედავს სადაც იქნება უფრო მეტი ხმები და ამორჩეველი იქით დადგება. ხელისუფლება მედროვეობს და ამიტომ ეს ორი იდეოლოგიური ძალაშორის არის დაპირისპირება საქართველოში და იქიდან გამომდინარე რომ მა ისინი პროდასავლელები სასოებენ დასავლეთზე ჩვენ კი ვსასოებთ ღვთისმშობელზე მე მგონი ეჭვი არავის არ უნდა შეეპაროს გამარჯვება ვის დარჩება გამარჯვება დარჩება იმას ვინც უფრო ძლიერია მართალია ფული მათია ძალაუფლება მათია და ძალა ფიზიკური ძალა რა თქმა უნდა მათია, მაგრამ ჩვენ გაგვაჩნია ისეთი რამ რომელიც არის პრაქტიკულად დაუძლებელი. ეს არის წმენა ჩვენი სარწმუნოებისა, ჩვენი საფუძველთა საფუძველი და რა თქმა უნდა ჩვენი ეროვნებისადმი, ქართველობისადმი განსაკუთრებული სიყვარული. ასე რომ, როდესაც კი არა ხშირ შემთხვევაში ყოველთვის შევგამოსოთ ვამთავრებ ამ სიტყვები ჩვენი გამარჯობა გარდავალია სწორედ ამ ჩემ ხედვას ვეყრდნობი. ასე რომ ჩემო ვიფასებო, ჩვენი გამარჯობა გარდავალია. მამაო, თქვენ ხშირად საუბრობთ იმის შესახებ, რომ კონსერვატიული ფლანგი არის საქართველოსათვის აუცილებელი ფლანგი და საჭიროა თუ არა მათ არჩევნებში მონაწილეობა მიიღონ. საქმე რაში გახლავთი, ცოტა შორიდან დავიწყებ ამ საკითხს. გადავხედოთ ჩვენ ქვეყნის მდგომარეობას და ნახავთ, რომ ხელისუფლებამ დაიწყო კონსერვატიული, ასე ვთქვათ, მიმართულებით სვლა. და ეს კონსერვატიული მიმართულება არის ქვეყნის სუვერენიტეტი და სუვერენიტეტის დაცვა, აი კანონთან დაკავშირებით, რომელი კანონიც მიიღეს მათ, ეს გარკვეული ნაბიჯი იყო სუვერენიტეტის აგერხო. აგენტების შესახებ კანონი. ახლა უახლეს ხნის წინ დაინიცირეს კანონი LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ მიმართული, უფრო სწორედ კანონთა პაკეტი, როგორც თვითონ ამბობენ, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ტექსტი არ გვინახია და მხოლოდ ვიცით ხელისუფლების წარმომადგენლებიდან გამოთქმული, ასე ვთქვათ, გარკვეული მოსაზრებები. თუმცა ჩვენ ვერ დავინახეთ ის, რომ ისეთი მიმართულებით იყოს, ისეთი საფუძვლით იყოს მოწოდებული ეს კანონი, რომ ის ნამდვილად ბოლომდე კრძალავდეს LGBT პროპაგანდას. იქ ითქვა შალვა პაპუაშვილის მიერ, პარლამენტის თავმჯდომარის მიერ ერთ-ერთი გამოსვლის დროს, რომ ეს კანონი არ შეეხება თეატრებს, არ შეეხება კინოთეატრებს, და მხატვრულ ლიტერატურას. და ეს ცოტა გაუგებარი დავრჩით ჩვენ აი ამ ფრაზების შემდეგ, იმიტომ რომ გამოდის, რომ თუ ჩვენ სკოლებში გრძალავთ, თუ რაღაცა საჯარო სივრცეში მაუწყებლობაში გრძალავთ ამ პროპაგანდას, მაშინ თეატრში და კინოში და მხატვრულ ლიტერატურაში რატომ რჩება? გაუგებარია, იმიტომ რომ გამოდის, რომ ესე იგი იქაც ესე და დატოვება ამ საკითხისა ნიშნავს იმას, რომ იქ არის ასე თქვა გამოსავალი, რომ მოხდეს LGBT პროპაგანდის გავრცელება, ხო? და მით უმეტეს კინო და თეატრი ისეთი გამომსახველებითი საშუალებებია, რომ აი უფრო ბევრად ადვილად და ბევრად უფრო მისაღები შეიძლება გახდეს ახალგაზრდა თაობისათვის იქ გადმოცემული ეს პროპაგანდა, ხო? არო ჩვენ ხედავთ, რომ ხელისუფლება კონსერვატიულ იდეოლოგიაზე ვერდგება. ხან მარჯვნივ არის, ხან მარცხნივ არის. აი ამ მდგომარეობაში როცა ასე იყება, ხელისუფლება არჩევნები მოდის, დასავლეთის მხრიდან ჩვენ ვიცით, რომ ძალიან დიდი შემოტევა
ძალიან დიდი ფინანსები წამოვა და წინასწარ უკვე აპრიორი აცხადებენ იმას, რომ არჩევნები შეიძლება გაყალდეს. Და ამაზე იქნება, ასე ვთქვათ, გარკვეული პოლიტიკური ბრძოლა მიმართული, რაც შეიძლება მაიდანითაც კი დამთავრდეს. ამიტომ ხელისუფლებას უნდა ეყოს გონიერება იმისა, რომ ჭეშმარიტი კონსერვატიული ფლანგი, რომელიც არსებობს, რომელიც მოქმედებაშია, რომელსაც მართლაც აქვს თავისი წარსული, თავისი მოქმედება და დაამტკიცა ერის წინაშე ის, რომ ის თანმიმდევრულია და ფიქრობთ, რომ უნდა სწორი გადაწყვეტილება მიიღოს ხელისუფლებამ იმისა, რომ აუცილებლად დაშვებული იქნეს კონსერვატიული მოძრაობა არჩევნებში. ამას აქვს ორი მიზეზი. პირველი მიზეზი გახლავთ ის, რომ თუ მართლაც მაიდანი გამოცხადება, მხოლოდ და მხოლოდ ჭეშმარიტ კონსერვატიულ ფლანგს აქვს იმისი ძალა, ეს მაიდანი ავკეთოს და ქვეყანა არ მისცეს დანგრევის გზაზე. მეორე მხრივ, თუ გადავრჩით აი ამ პრობლემას, რასაც მაიდანი ქვია, შემდგომ საპარლამენტო, ესე იგი ცხოვრებაში, ბევრად უფრო ადვილი იქნება ხელისუფლებისათვის, რადგან მათ აირჩიეს კონსერვატიული მიმართულება, მიუხედავად ამისა, რომ საფუძვლები არ არის ამისი ბოლომდე. და ეს მომდინარეობს სწორედ იმ 17 მაისის ოჯახის სიწმინდიდან გამომდინარე, ამდენი ხალხი რომ გამოვიდა და ეს იყო კონსერვატიული ღირებულების მხარდაჭერა სინამდვილეში, დაინახა რა მთავრობამ, ხელისუფლებამ ეს მოქმედება, მათ გადაწყვიტეს, რომ აი ამ ფლანგზე ეთამაშა თავისი თამაში და სავარაუდოდ კონსერვატიული მოძრაობის შეზღუდვა აკრძალვა სწორედ აქედან მომდინარეობდა. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ უნდა იყოს იმდენი მოფიქრება, რომ აუცილებელია მათთვის მომავალში საპარლამენტო ცხოვრებაში მესამე ძალის ყოფნა, რომელთანაც შესაძლებელი იქნება აი ამ თემებზე, აი ამ მიმართულებაზე მუშაობა და აქ უკვე ისინი ბუნებრივად მოკავშირეებს შეიძინენ. ჩვენ ვხედავთ, რომ მკვდარი პარტია, რომელიც იყო ნაციონალური პარტია და ნაციონალური მოძრაობა და მასთან აფილირებული ეს სხვადასხვა ტიპის მოკლე-მოკლე პატარა პარტიები, საბოლოო ჯამში ისინი გაერთიანდებიან საპარლამენტო ცხოვრებაში და ერთ ჯგუფად შეიკრებიან და გაუჭირდება მაშინ აი ამ ქართულ ოცნებას მათთან პოლიტიკური დაპირისპირება თუ ბრძოლა. თუ ჩვენ დღესაც კი ვხედავთ, როგორ ასე ვთქვათ, გაძლიერდნენ იმის გამო, რომ თავის დროზე არ იქნა რაღაც სწორი გადაწყვეტილება მიღებული ამ მიმართულებით და ამიტომ მათ მიეცათ იმის საფუძველი ნაციონალურ მოძრაობას, რომ შემოიკრიბეს ძალიან ბევრი ხალხი და ბევრი ხარდამჭერი გაუჩნდათ. ამიტომ სწორი პოლიტიკური გადაწყვეტილება. შეიძლება ახლა გიკვირთ, რომ მოძღვარი ამაზე საუბრობს, მაგრამ ჩვენ რო ვაკვირდებით ჩვენ ქვეყნის ცხოვრებას, რა თქმა უნდა, გული შეგვტკივა ყველაფერზე და რა თქმა უნდა, ჩვენს განვიცდით იმას, ჩვენ პოლიტიკურ მოღვაწეობას კი არ ვეწევით, რომ ამას საუბროთ, არამედ იმ გულის ტკივილიდან გამომდინარე, რასაც ხედავთ, ჩვენ ვამბობთ ამ სიმართლეს, ჭეშმარიტებას და ჩვენი მოვალეობა არის სწორედ ჭეშმარიტების ლაპარაკი, მხილება და ჩვენი მოვალეობა არის, რომ სიმართლე ვილაპარაკოთ. ამიტომ აი ამ სიტყვებს, რასაც ჩვენ ვამბობთ, რომ აუცილებელია კონსერვატიული ფლანგის შესვლა საპარლამენტო ცხოვრებაში, იმიტომ რომ ეს ქვეყანას მხოლოდ დადებით პროფიტებს მოუტანს, მხოლოდ სწორი მიმართულებით განავითარებს, სწორი იქნება ჩვენი მომავალი პოლიტიკური ცხოვრება, სუვერენიტეტი მოიმატებს, ხალხის კეთილდღეობა უკეთესობისკენ წავა, რა თქმა უნდა, და აი ყველაფერს კარგს და დადებითს მოიტანს, მხოლოდ და მხოლოდ მეტი არაფერს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე. შეხვედრამდე. კარგად. მერთვა დაგვწერთ.